რეზიდენციაში, ჩვენ დავლოცეთ და მიულოცეთ სახლში დაბრუნებ. იგი უკვე იყო მორწმუნე. აი ეს პერიოდი, რომელიც მან გამოიარა, იმდენად რთული იყო, რომ აი ამ გზამ მიიყვანა იგი უფალთან. მან გადაწყვიტა, რომ მიიღო ნათლობა. ეს იყო მეტად მნიშვნელოვანი ნაბიჯი მის ცხოვრებაში. ზოგიერთმა ვერ აღიქვა ეს, ჩათვალა თითქოს ეს იყო რაღაც პოლიტიკური მიზნებისათვის გადადგმული ნაბიჯი. სინამდვილეში ეს არ იყო ესა. ასე იგი გახდა ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანი, წევრი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა. ვიცამე გვიან, მაგრამ ვიცამე ვამცამდა, იმიტომ რომ ასე გავიზარდე. ასეთი სახელმწიფო იყო და ასეთი იდეოლოგია, რომელიც შეურიგებელი იყო ღმერთზე წარმოდგენებთან. გულში ჩემთვის რაღაცა მწამდა, თუნდაც გამოსცემს ვუაბარებ ამ რაღაც ასეთი განსაკუთრებული რაღაც ხდებოდა ცხოვრებაში. ხანდახან ძალიან ჩუმად ბავშვობაში და ახალგაზრდობაში და შემდეგაც ძალიან ჩუმად სადაც კუთხეში ვიზუალს გადავიწერდი ხოლმე. კათოლიკოს პატრიარქთან საუბარმა და შემდეგ მასთან შეხვედრებმა სხვა სიმშვიდე და სინათლე შემოიტანა ჩემ სულში. ჩემი ნათლია ილია მეორე გახდა. ჩემი ნათლობის სახელი გიორგი. ვერ ვიტყვი, რომ მუხრმად მორწმუნე გავხდი, მაგრამ სული ჩემი ისწრაფის ღვთისკენ, მე მწამს და ეს სიმშვიდითა და რწმენით მავსებს. ამინ. ძევა მშვიდობა, სიხარული და დაბარჩი. ყოველ ადამიანს ეძლევა თავისი ჯვარი და ეს ჯვარი ადამიანმა უნდა ზიდოს მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში. არის პიროვნება, რომელსაც უფალი აძლევს ერის ჯვარს. ეს რა თქმა უნდა ძალიან მძიმეა, საპასუხისმგებლოა. Ты сына шецтаешь, ты сына.